ჩვენი ფილმი არის ცოტა უჩვეულო ფილმი, გამოვაცხადეთ უჩვეულო კასტინგი, ახალგაზრდებს თხოვეთ, მოსულიყვნენ თავისი ცხოვრებისეული ისტორიები, თუ თვლიდნენ, რომ მათი ცხოვრება, მათი ყოფა, მათი პიროვნება გააკეთებდა კარგ კინოს. ხუთი თვის არის სულ ფილმი, უკვე დაახლოებით 37 ქვეყანაში ვაჩვენეთ და მთელი წლის მანძილზე მათი რიცხვი კიდევ გაიზრდება, მოწევა გვაქვს მსოფლიოს ყველა კონტინენტის ყველა ქვეყნიდან მე მგონი და ქართულ მაყურებელს, ფართო მაყურებელს ჯერ არ უნახავს და ძალიან გვაინტერესებს როგორ მიიღებს საქართველო ამ ფილმს. ყველაფრით დაღლილი ვარ. სამეცნიერო მაქვს ძალიან დიდი, აი ემოციიდან ვერც გამთავისებდი ახლა ისეთი ძალიან ძლიერი ფილმია. თავისთავად ძლიერია იმითაც, რომ რაღაცნაირად თანამონაწილე ხდებით ყველა იმ ადამიანის ეპიზოდის, რომელიც იყო მოყოლილი. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ალბათ ესეთ ნაწარმოებში, დოკუმენტურ ფილმში ყოველთვის რთულია ხოლმე რაღაც დრამატურგიული ხაზის შეტანა. დრამატურგიული ხაზია ძალიან ზუსტად არის დალაგებული, გემოვნებით და სულ ფიქრობდი როგორ დამთავრდა ისე როგორც უნდა დამთავრებულიყო. მე მინდა მიულოცო და ძალიან ბევრი წარმატება უსურვო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ნიჭიერი ნამუშევარი. ვისი როლი გინდა რომ ითამაშო? ის და თავარი როლი. ემოციურად საკმაოდ შემეხო ფილმი, თუმცა ჩემი კრიტიკაც მინდა ასევე გამოვთქვა ამ ფილმის მიმართ, რომ ალბათ მაინც ჩვენ კინემატოგრაფისტები უნდა ზუსტად დავფიქრდეთ სად იწყება ზღვარი ჩვენივე პროტაგონისტების, ჩვენივე გმირების манипуляციასა და იმ ვალდებულებას შორის, როდესაც ჩვენ მათ ისტორიებს ვყვებით. ეს იქნებოდა ჩემი კრიტიკა ფილმის გადამღები ჯგუფის მიმართ. საერთოდ კარგი ფილმები დგება მაშინ, როდესაც ადამიანების ცხოვრება არის ნაჩვენები, როდესაც იმიტომ რომ ვერაფერს ვერ მოიფიქრებ იმაზე კარგს, რაც შეიძლება თვითონ ცხოვრებამ შემოგთავაზოს და ამ ფილმში არის რეალური ისტორიები. ნამდვილად ვიცი, რომ არაფერი არ არის, ასე ვთქვათ, დადგმული, არც ერთი სცენა. რატომ არავინ მკითხა? მინდოდა თუ არა საერთოდ ამ ჭაობში, რომელსაც ცხოვრება ქვია, ჩაფლულიყავი. მომეწონა ძალიან, იმიტომ რომ ისტორიები არის ძალიან რეალური. ჩვენი ყველას ისტორია ვფიქრობ და ზუსტად იმ რეალობას გადმოცემს, რაშიც ცხოვრობთ, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. ერთი ცოლი მინდა რა. შენ მინახარ? გადაღება მინდა. რა კინოში? ხო.